სანამ მას სქროლავთ, გეტყვით, რომ შეგიძლიათ გყავდეთ ორთვლიანი ტრანსპორტი, რომელიც არ საჭიროებს მართვის მოწმობას. და დღეს განვიხილავ მოდელ 318-ს. ტორმოზის სისტემები აღჭურვილია ტოტოთხის სითხით. წარმოდგენილია აპორნებზე, როგორც წინა, ასევე უკანა. 318 მოდელის ფასი იწყება 4500 ლარიდან 48-50 ამპერზე, რომელიც არის ლითიუმის პორტატული ბატარეა ფოსფატის შემცველობით. ასევე გვყავს 60-70 ამპერზე, რომლის ფასიც განისაზღვრება 5700 ლარით. და ასევე გვაქვს 48 ვოლტი 120 ამპერით, რომელიც ასევე გადის 200 კილომეტრზე მეტს, დაახლოებით 250 კილომეტრს და ფასი შეადგენს უკვე 7000 ლარს. აქვს სიჩქარის სამი რეჟიმი. მისი კილომეტრ-საათი კი განისაზღვრება არაუმეტეს 45 კილომეტრ-საათი. და რაც მთავარია, გვყავს სხვადასხვა ფერებში. ასევე აქვს დისტანციურად დაკვქვის რეჟიმიც. ასევე შეგიძლიათ თქვენი მოწყობილობები პირდაპირ აქედან დატენოთ და აღარ ატაროთ power bank-ი და მსგავსი ტიპის აქსესუარები.